მოგესალმებით თეთრშია გადაცემა ყურის აქცენტები მე თომინასარიძე ვარ 15 მაისიდან საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთის საზღვარი გაიხსნა მაშინ შესაძაც ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსისთვის იბრძვის რაგავენ აქსომში ხოქი აგრესორი ქვეყნის რუსეთს სამnablaჯის საქართველოს ეროინტეგრაციაზე და უსაფრთხოებაზე უფრო ورცлад ვისაუბრეთ პოლიტოლოგი პატა ზახარიშვილთან ერთად მოგესალმებით ბატონო პატა მადლობა რომ გვერთობთ გადაცემაში მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მსმენელს და მაყურებელს. მადლობა. ბატონო პატა, საინტერესოა თქვენი შეფასებით, რატომ იყო რუსეთის ხელისუფლების გადაწყვეტილება მაინც და მაინც ახლა და ზოგადად ამ ბიზნეს მიღწევას ors რუსეთს ამ გადაწყვეტილებით და რიტდაიმ სახورا საქართველოს ეს მართლაც ასე ვთქვათ ფიკოსეго დე კატულ პრესენტო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ თუმცა თვითმოს მოვლოდნელი იყო საზღვრების გახსნა რაღაც ეტაპზე. დიახ, დიახ, გამიშულოვანი რა მეხდება თანაც რუსეთმა ორი პიროვნცა საჩოქარი თავიდან მეტყობა შეიძლება მიუღებელია და ამ ჩემს მიმაჩნია რომ დაუშვებელია საქართველოს მიიღოს როგორც კეთილი ნაბიჯი რუსეთშიდან, მაგრამ ეს ორი საჩოქარი პიროობითად ერთბაშად განახორციელა რუსეთმა. შენო, ჯერ ერთი გაეკეთებინა, მეორე მეორე ჯერ ერთი ნაბიჯით მოსყიდა ვიღა, გაკვლი რაოდენობა საქართველოს მოქალაქეებისა, მე გავიდო და ძრო და დაემატებინა კიდე რომელიმე სხვა ნაბიჯი. ამ ახედა რომელიმე თი. მე კიდე მესამე დასა უცებ ორივე გადმოაგდო, ორი ბარტყი გადმოაგდო, რა თქმა უნდა, აშკარა დეს რაღაცაზე მეტყოლებს. და ანალიზი ექვემდებარება ეს ორი ნაბიჯი. პირველი, შევთ ისო ნიშნავად უფრო ნიშნოვანია ეს უვიზო რეჟიმი. אביハძებს მეтат. თუ אביハძებს მუდმივ ლაპარაკი იყო, და თანაც იყო ძალიან ღვიან შეჭიდათ 19 წელს შეჭიდა და ეს ისავე ზა რეჟიმის პირაურში შესაძლებელი იყო თქვა პირდაპირ ის ანუ აღიხალდებით შეიძლება დაფრინა და საზოგადოება ძალიან არა არა პროტესტებდა აღიხალდებს რუსეთთან თვითონ თავის ნებით შემდეგ შეჭიდა როცა გავრილოვს გამედადდა და ამის შემდეგ უკვე ჩათვალო რომ საქართველოს აღირდა თუმცა მე მგონი რომ არ იყო ესეთი სეროზული მიზეზი რო შეეჭიდა მაგრამ დაქსვაჯა დაქსვაჯა ანუ ნუ გაუბრაზებული იყავეთ მაგრამ უფრონიშლოვანია 2000 წელს dadgenili uvizorejje misakve savizorejimi rotsa 2000 წელს შეწყდა მან უვიზო რეჟიმი 2000 წელს შეواردジ დროჟერ კიდე და როცა საქართველოს 2012 წელს ცალხრივად აღადგინა რუსეთის მოკალაკეებისთვის უვიზო რეჟიმი მაშინ რუსეთმა ძალიან კაფიო და ცალსახად განაცხადა და იმეორებდა რეგულარულად რომ საქართველოსთან უვიზო რეჟიმი შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ რაც აღდგებოდა საქართველოსა და რუსეთ შორის დიპლომატიური ურთიერთობები და ამ მდგომარეობა არა ყოველწელს იგი ყოველწელს კიდე მე ახლა ჩართულა პროცესებში და ვიცი რა ვაკורდები და ვიკითხულობ ჟენევის ყოველი ჟენევის შეხვედრის შემდეგ რომელ წელს გიორგი სამჯერarctan მოდაადრე ტარასინი რომელიც იყო რუსეთის დელეგაციის ხელმძღვანელი ჟურნალისტები ეკითხებოდნენ და ყოველ პასუხებდა უვიზორეჟიმზე რომ ჩვენ ამას აღვბადებთ მხოლოდ დიპლომატიურ თეთრობის შემდეგ ამიტომაც რაუნდოდა უნდადოდა რომ საქართველოს ეგიარებინა აფხაზეთის და სამხრეთოსეს და მოქმედ რეალურად დეფაქტო შეიძლება ვიდა გადარელ განგ რაღაც გაკული აქციტ არ ეغيარები და მაგავ თუ შენ აغيარებ რომ საქართველოს თბილისში შეიძლება იყოს საილჩო რუსეთის დამდოხუმშია საილჩო დამდროსი ცხინმორშია საილჩო შენ ვერ გაიქცევი პასუხგებლობას თუ შენ არ აغيარე აფხაზეთ საქართველოს ზემოკიდებულს ანუ მიშოლა ეს არის ლამპარაკოს ჰიპოთეზა ეს ხომ აغيარება იქნება შენ რა ყოფილი ეს რაღაცა აი ეს იქნებოდა პირველი რიგში ეს რაღაცა ეკეთება ამიტომ საქართველოს თავზე თავსი არიდებდა ამას ყველაფერს ნებისმიერ დროს. და უცებ რუსებს დაავიწყდა თავის პიროვა და შემოგთავაზო ვიზურები. რაღაც მოხდა ისეთი, რითაც გამოს ეხლა მოუწია მასთან დაამატა ამას მეორე ნაკლებად პრკივნეული ზოგადად, თუმცა არა ნაკლებპრკივნეული მეორე საკითხი, რომელიც უკვე საქართველოს ხელისუფლების ნებართვის გარშე ვერ მოხდებოდა. ეს არის ფენების აღდგენა. პირველ ნაბიჯზე შეიძლება ქართულ საზოგადოებას ეთქვა რომ შენ გაოქმე შენვე შენვე გახსენი. მე არ მაინტერესებს ის თქოს ვიღაცა მოქალაქებს დიდი ნაწიყდო რომ ეს შენი საქმეა, თავიზოდზე უაზროდ გაოქმე, ეხლა ის უაზрос აღადგენი. პრობლემა რა, მაგრამ ამასო დაამატა ზემოდან ფენების აღდგენა, ეს ამაში უკვე ჩანს ქართული მხარის ნება. შენ ვეღარ იწვი რო ეს არ არის ქართული პროექტის ნაწილი. შენ ვერ იტყвес რუსეთმა გააკეთა. ამიტომ რუსატა დაგوامცირა საქართველოს და გაკოצილად აი მონებს დაამცირებენ და საჯაროდ რო გაკიცხავენ და რაღაც საჯაროდ რაღაც ცუდ საქმეში საჯაროდ რომ შეაქებენ აი ყოჩა ვიღაცა მოკლა მეორე მონა და ამის გამო ყოჩახში რა მაგარი ხარ ბატონო აი გოდიშით ჩაგენკითხები საერთოდ თქვენ ახსენეთ რომ ასეთი გადაწყვეტილებების მიღება არ ხდება დიპლომატიური დელეგაციების შეხვედრების და ბევრი შეხვების კარეშე აი არ ვიცი რამდენად ასეთ კად შეგვეძლია თქო მაგრამ}^{+\text{ადეთ ნაკლებად დამაჯერებელია რომ აი რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია რომელიც რუსეთთან აწარმოებდა ასეთ თქო რაღაცა მოლაპარაკებებსან კერძო კომპანიები მაგალითად რომლებიც ინტერესში შედიოდა რუსეთთან გადაპირიფრენების აღდგენა 10 და თანამშრომლობით მიიღო რუსეთის ფედერაცია ამ შემთხვევაში ვლადიმირ პუტინმა ეს გადაწყვეტილება. აი თქვენი აზრით რა რა ასე თქვად რა იყო თუ არა იმსახის არაოფიციალური მონაპარაკებებიან ზოგადად რა რა ეტაპები გაიარა თქო ქართუმან ხარემ რუსეთთან თუ გაიარა და თქვენ რაას მოყავს გადაწყვეტილებო იმიტომ რომ ალბათ ეს უფროთა ჰაირზე მოქმედი წაზე შეიძლება შეიძლება ხო ასეთი დიდი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებია რაცochondes ave kompanis es kvia ksevebi airzenasi ro chvens gwinda frenebi es qofeli sasatsilua masats unda frenebi ki ar mas daavaldebule so frenebi qofili qorqopli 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 marto salkhrevi kartu ma salkhrevi rusuli ro gamochleni qor rusetba tkvat ukatsava chven arshvachivi var შეხვდავს ისენი პიგი წამოვიდა შეხვედრაზე და გვეხვეწებოდნენ რომ მათი ავე კომპანიაც ჩაგვერთო თუმცა ეს ასე არის არისო ეს დაავალდებ დავალებს გაიაშნოს რომ მისიც ყოფილიყო აუცილებლად საქართველოს ხვიდან წამოსული ყოა აუცილებად ეს ინიციატივა ჩვენს გვინდა ფენებში მონაწილეობა ა მე ასე არა სამთავრობო ორგანიზაციები აბსოლუტურად ეს იყო ანტორაჟი ეს გაფორმება იმიტომ რომ მათ დაიწეს მოკვე მოძრაობა რამოდენიმე ჯერი ყлянაც ომი დაიწყო უკრაინაში მას შემდეგ ცოტა ორჯერ იყო ეს დელეგაცია ჩასული და საკმაოდ მარგალდონზე პიროდოდ მიიღეს ეს ეს დელეგაციები. ეს ყველაფერი ყანტურაჟი შეფუთვა, რათა მომხდარი იყოს ასმოხდა ეხლა. და მოხდა რატომ ეხლა? და არც საერთო არ აქვს ამას არც საქართველოს ავიხაზებთან და არც ამოქალოქოსექტორთან. საქართველოს მოდის არჩევნები 24 წელს. საქართველოს უკვე საქართველოს ხელისუფლებამ ქართულ აწდება უკვე კაფეოცა საქართველოს ზურგი შეაქცია ევროკავშირის და ზურგი შეაქცია ნატოს. the chance ქონაია. ყველა პარსაკეთები შეიძლება არ მოგვცენ, არ მოგვცენ ევროკავშირის ეს სამკვარი, თქვია, კანდიდატობის სტატუსი. ამიტომ მაჭდებათ ხარდაჭერა, ახლა ნაცაყოდელი ჭდებათ. მაჭდებათ რომ ვიღაცა სახელმწიფომ დაეხმაროს არჩემნებში მოგებას. ან დაფარვა თოეცა ხუჭვას გაყalbებასე. აკეთებენ მეტის ყოლაფერი. ამიტომ ქართულმო ოცნებამ დაკარგა ამორჩველი მიშოვოვანი მურჩეველი ეს გამოცხადა უკვე 21 წლის 24 ჩატარდა ადგილობრივი არჩევნები მარშზე ხილქავაჩი იყო ყველგან პრაქტიკულად რეალურად გამარჯვა კატლნა ოპოზიციამ რატომ სას ნახევარი ნახევარი ჯდება ხმებისად თუ თურქეთს მაგალით როა ვიღო დღეს არა იქ მართლმომალ ძალამ ხუთის რო მის ხმების რაღაც 20% მაინც არის ადმინისტრაციული ანუ ეს მის ხმები არაა ეს არის ადამიან რომელიც მუშაობს სამსახურებში საბიუჯეტო დაoverline მიმწებ ხმას იმას ეს ხალხი რომელიც რეგულატად აღოს ხმას ხან ჯერ შევერნაძეს მერე სააკაშოს მერე ივანიშოს ანუ ეს ეს არის კატეგორია რომელიც არადადებს სახელმწიფო ადმინისტრაციური პოლიციელი სამხედრო ადმინისტრაციულ თვითმმართველობის მუშობებს და ეს არ არის მათი ხმები მათ კარგადიც იცია რომ მოტივირებული ხმები იყო მასენა ამდე 21 წელს ადგილობრივი არჩევნების დროს, რო რო ნახევარ-ნახევარს დაშდა ხმები. ამ ხმებს აღარ მიემოットებოდა ხალხი, მეტად მას შემდეგ, რაც ბეურიშესტუმები დაუშვეს, ჩვენი გაგები და მათი აღგების სწორენა მიზნები გადადგა რუსეთის მიმართულებით. ამიტომ პროევროპული ხმები გამოვიდა, ნამდგან. მათ შეერჭათ ხელში ультраმემარჯვენე ხმები, ფაშისტური ხმები, რომლებიც ზულტეთნიკური უმცირესობები, ზულტნაციონეთნიკური, რელიგიური უმცირესობები. ამ კატეგორიები, რომ ზულტ ყველაფერი განსხვავებული, მათ მეც კი ზულტა, რომეთუ არ მართვადიებელი და ვარ ეს თვითონ ქართველი ქართული გვარი და ქართულიანა მაქვს შეგვიძლია მეც კი ბძულვალი მეტყობა განსხვავებაა ჩვენ შორის ისინი ვერიტანენ განსხვავებას ახსა ფაშიზმის თავარი მომენტი შეიძლება ეთნიკურობით იგიტრმა და ეცო რელიგიურობი და მე დადიან თავის ხალხზე და თავი ხალხोत्სავენ უკვე მაგრამ ანუ აი სხვა ქართული ოცნება იძულებული იყო აი ამ ხალხს გადასულიყო და ჩავიდა რა თქუია გარიბაშვილი უნგრეთში და მიიღო მონაწილეობა ультраმემარჯვენე წრილობაში და ამიტომ დადასტურა ამ дегенა სად იყნენ ხო ხერ წავიდა პირველად ანუ აღარ ჩასო სხვა მათ უჭირდა ეს ხმები ჭირდებათ მაგრამ საკმარისი არაა მათ ჭირდებათ პრორუსული ხმებიც იმ მოსკატოს მოხალახეები რომლებიც ხორობენ რუსეთში და მართლა უჭირთ მოძრაობა და მათ ეს უვიზო რეჟიმი იმ კარტოელების თूसაც უნდათ, რომლებიც წავიდნენ ევროპაში, ვერ წავიდენ ევროპაში. ენები არიციან, რუსულიენა უფросმო თაობა გამ ყოლამიცი, შემა თაობა. ამ ამ კატეგორიის ადამიანებისთვისაა ეს უვიზო რეჟიმი, რომ თქვენ შეგიძლიათ იმოგზაუროთ რუსეთში და იქ მიიღოთ სამუშაოი პოვოთ რაღაცა, ვისაც ჯარ ჯარში არეშენია წასულა ოშენ ხმობდება, ან მისაც ოშში წასულაუდეს ისიც კი წავა. ანუ ყველა ადამიანს გაეხნა საშუალება, აი ეს ხალხი ყველა ხმას მისცეს ქართულოცნებს. да изгадыва smart on part ай сіхо ძალიან მნიშვნელოვანია დიახ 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 ай ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიკითხოთ და შეაბასოთ აა გადასფეთლების აი დღეს იყო პირველი ფრენა როსეთიდან პირდაპირი რომელიც დაждა თბილისში საკმაოდ დიდი გამოხმავება იყო როგორც ადგილობრივი მოხადაქების მხრიდან ასევე საერთაშორისო მედიას აქტიურად წერს დღემდე, აი, როდესაც გადაწყვეტილა, ვაკეთე მიღებული იმ დღიდან დღემდე. თუ მოიცინეთ რაიმესახის კრიტიკული კომენტარიან, კრიტიკულად შეფასებული კომენტარი ამ თემასთან მიმართებით, მართული გੁੰდისგან. რამდენად ხედავთ, რომ თვთვა დააცუხებთ ეს საკითხი, რომ ფრენები აღაზგინაროსეთმა, საზღერები გახსნა. თუ თუ დაი ნახეთ რაიმების კავშირი კრიტიკული განცხადებებში დღემდე? მემგონი რო ეს დავალებული იყო ისევე თავრობიდან და რუსეთით და რუსეთი ძალიან სამარცხვინოდ იქცევა, იქცევა საქართველოს. ამცირებს და ამცირებს მუდმივა და უფრო და უფრო მეტად იბავს თავის თავს. ეძო სხვაგან დასაცავწული არ შესაძარი იქნება. ამტომ რო ეს იყო კაფეოთ გამოკეთე მოლაპარაკებების შედეგები, მოლაპარაკებს ნაწილი იყო რომ თქვენ, თქვა, გჭირდებათ უბიზო რეჟიმი, ჩვენ გვქნება ფრენები. ამ ფრენებით ძირითადად გამოიყენებს ამ ფრენებს მაინც რუსეთს მოქალაქეები, ესრიკული რუსები, ტურისტები. ანა კართოლებს გამოიყენებენ ბუნებრივი ანუ მე გულშო საკავტოს მოქალაკეებს მშულობა არ აქვს ჩემთვის ესთნიურები აგარ საკავტოს მოქალაკეებს დღეში ანუ კვირაში 7 ფრენა არ ჭირდებათ რა თქო უნდა ამ დღეში თუ 7 რეისი იქნება მეტი იქნება დაწუნება 7 რეისი მარტო თბილისში იქნება ბათუმზეცაა ლაპარაკი და ქუთაისზეცაა ლაპარაკი გაფართოოთ ჩვენ ახახოთ რომ ოჯი ქუთაისი სოჭი დაანოს და კვირაში ივნისში აგვისტოში უფრო მეტი რეისები იქნება და თუ 10-ში და 12-ში ავიდა ეს რეისები ეს იმას ნიშნავს რომ დღეში 2000 კაცამდე მოგზაურებს იქა такეთ. არსი გაურკვევაც კაცი დღეს საქართველოს საკავტო მოქალაქეები არ იმგზავრობენ გამორცხულია. შეიძლება 100-200 ადამიანი იყოს და ქართველ გამომარჯოს მე მათი მეცნების გაჭურებულები არიან, შეიძლება ქია სამუშაოს ეძებენ და გასაგებია. მაგრამ 90% იქნება რუსი ტურისტები. რუსები გამონქცები რუსები დიდიხანე გამოიხსნენ. ჩვენ ただ სხვაგანაც, ველოსიპედებით, ფერხით, უამრავ სხვა სხვა ფორმებით. ეს ის ხალხი იმგზავროს, ვინც loyallურია რუსეთის რეჟიმის მიმართ. და ვიტურიستები იქნებიან და ხა შარშანწი ტურქეთში იყვნენ, შარშან ეგვიპტეში იყვნენ, მოდი წამო წავედით თბილის საქართველოში. აი ხინკალია, აი ღვინოა და ასე შემდეგ. ამ ეს კატეგორიად ადამიან დაიწყებ extinction-ს უკვე საქართველოში. ვიღაცის ბიზნეს ხენის შეეწობა, მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ ამ ბიზნეს უკრაინელი ხალხის სისხლის სუნიアძის. ომი მიდის ხალხი უკვე ხალხი ჩვენ ჩვენს გამო თავს წირავს. თავის გამო პირულებს მაგრამ ჩვენს გამო ჩვენ თავისუფლებისათვის და ჩვენ ამაზე აქედან დისტანცირებაც აღვდეთ მთელი ჩემი წრა ჩვენი ტრაგედია და ჩემი ტრაგედია რასაც მე ვხედავ ამაზე ყველაფერს არის რომ რუსეთი ვერ მიაღწევს და შედეგებს უკრაინაში ესანიშოსვის დაკარგავს საქართველოს საკავკასიას. მას ეს საქართველოს დეპარტამენტი, ცალკე დეპარტამენტია, ცალკე სამსახურია. უკრაინის დაკარგვა ავტომატურად არ ნიშნავს საქართველოს დაკარგვას. ეს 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 ამოცანაა დღეს. ამიტომ ვიდრე უკრაინაში საბოლოო დამრცხებולם რუსეთი მაქსიმალს ოთნოს ეხლა მიიყეროს, მიიწეპოს ჩაიბეტონოს საქართველოს. აი აქ არის ამიტომა დღეს ეხლა 24 წელს არჩევნებისათვის შეიძლება რაღაცები შეიცვალოს. და ამიტომ უკრაინესთან გამომდინარე, ამიტომ მე მგონია რომ თავდაპირ ამოცანა დღეს რომ ქვია სახელმწიფო გააჭუჭიანო, გააბიძურონ და სახელმწიფო იყოს ერთერთი ინიციატორი. დარწმუნებული ვარ, გავადრო და შეიძლება ხვალ და ზეგაც კი რუსეთს რო თქვას რომ აი ჩვენთან ჩვენ ამაზე ქონდა მოლაპარაკებები. არ სამთავრობები კი არა, იყულენ სერიოზულ მოლაპარაკებებში. მეც სახელმწიფო გვთხოვვა ჩვენ რომ მოგვეხსნები უზოერეშიმი. და ჩვენ ამიტომ უარი ვთქვი დიპლომატიურ თემებზე დღენაზე. რუსეთი ამგვარ შესაძლებლები არიარ. მე თითქო დარწმუნებული ვარ რუსეთი ამას გააკეთებს. რომ და კიდე და მაძლის საქართველოს და რუსს ჭირდება საქართველოს ჭირდება ჩვენი ხარდაჭერა, საქართველოს ჭირდება ჩვენი ხარდაჭერა, ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია ჩვენ ზამ ბედნიერები ვართ რუსეთი, რომ ხელს უწყობთ საქართველოს თართლოცებას,ათა მათ მიიღონ მათი მათი მშვიდოვანი აუცილებელი ხმები. დაახლოებით ესეც ისე საკმაოდ ბევრი რისკები ახლავს ბუნებრივია საზღვრის გახსნას როდესაც რუსეთთან აი ა დღემდე ძალიან დამოკიდებული ვართ ეკონომიურად რუსეთზე იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი იმპორტირებადი პროდუქცია ეგვაქვს და ბევრი ექსპორტიც გადის ექსპორტიც გადის ძალიან ბევრი პროდუქტი რუსეთში დღემდე აუ თოფიქროთ რომ აი უფრო მეტად დამოკიდებული გავხდეთ რუსეთზე და აი ეს თითქოს გააღრმავებული თანამშრომლობა იმ დონემდე მიიყვანს საქართველოს რომ აი ევროინტეგრაციის გზაზე უკან დასახევი გზაც აღარ დაგვრჩება თუნი ასე გაგზდა და ასეთი თანამშრომლობა თუ შეიძლება არ ვიცი დავარქვათ ამას აი ჩვენი მეზობლის ოქმხეთი მაგალითად თოვკეში ასკერად იგზნობა რომ განწარსებს ანტირუსული განცხობები. ისინი молодინი კონდათ მეტი არ ხდება და საზოგადოებაში სეზონული მოძრაობა ამმართულებით. მე ხშიად მიწევს ხოლმე რევაში ხოფა ჩემს ოქმხეთელ კოლეგებთან საუბარი და როცა შევდივარ ციხმეებში საიტკე შეიძლება წავიდეს თოვკეთი ყოლ ამბობს რომ ჩვენ ჩვენ ეკონომიკა თლიანად მიბულია რუსეთს. ჩვენ ოქმხეთის ეკონომიკა აღარ არსებობს რეალურად. телей сон კაცეკა რომიკა ეს არის რუსულ ეკონომიკა ყველგან უმრავლესობა წილშიც და მართვაშიც არიან რუსეთის რუსეთი რუსეთის სახელმწიფო და რუსეთის მოკალაკეები. ჩემი აზრით რუსეთს ძალიან უშველობადია ამ მომენტে. თქვენ გძანდით მადლობა კითხვისთვის. რუსეთს მიუყავართ როგორც ტოსასრუტი, აი გვისრუტავს თლიანად ჩვენ ეკონომიკას. ისე რომ მე ზოგადად წინა ამდegi არა ვარ რო რო ჩვენ ეკონომიკურ თეთრები ხondes რუსეთთან მაგა ციფრები არ უნდა იზრდებოდეს უნდა მცირდებოდეს მე მას გონი არა რომ შეიძლება ქართული ხვიდო მართლა ჯობია იყიდებოდეს რუსეთში იმიტომ რომ რუსეთში შეიძლება სახელი გვარი ყოველფერიციან და მისასაგებია ევროპაში უფრო ძნელი იქნება რუს ქართული ხვიის დაკიდება სხვა რაღაცები რატო უნდა რატო უნდა ხondes რუსეთთან ვაჭრობა ხორბალი რატო შეიძლება არ ვიყიდოთ იგივე უკრაინა ყიდით ღემდე ყიდით უკრაინო ხორბალს მიყვანოთ ომისა რატო შეიძლება სხვაგან შეგვიძლია ვაჭრობ ვიყიდოთ უამრავ სხვა პროდუქტებს ჩვენ არაવાર დამოკიდებული შენი energetikind რუსეთზე აზერბაიჯანი შემოგვდის გაზით, ნავთობით უამრავ ის ყვა ჩვენ არავარ რუსეთზე უნებრიواد მიბული, როგორც молдаваეთი მაგალითად. რუსეთ შეუულია ერთ დღეში მოახჩოს молდაურ ეკონომიკა, იმიტომ რომ შეუწყიტოს გაზის და ავტობუსის მიწოდება. ჩვენთან ეს არაა. ჩვენ აი ვეტენებით bodeshia ამ სიტყვისა რუსეთს ეკონომიკურად. გვინდა რომ მაქსიმალ არც არ საფუძველი არ არსებობს ამისი. და თუნდაც არის ყოველგვარი საფრთხე, იგივე ამ რუსი ტურისტები, რომლებიც აქ ფეხს მოიკიდემენ, რუსული ბიზნესი, ისევ და ისევ ჰიპოთეტური ძინაამდე კი არა ვარ, როცა ქვეყანას ოკუპირებულე ტერიტორიაა 1 და მეორე ახორცელებს საშინელ აგრესიას. შენ თანამოძმე სახელმწიფოს უკეთ თავი თანამოძმე მართვადებულო სამყარო ანგრევს მართვადებულ სახელმწიფოს აბსურდია ეს თავისი ჩვენი მართვადულ გაგებითა სამართლინო როცა ზოგიერთი მართვადებელი რუსეთში ხედავს მართვადებლობას რა მართვადებობი გახრჩა ანადგურებს სახელმწიფოს თავის აკვანს ანადგურებს თავის აკვანს წვავს რუსეთით დღეს ებძესრა უკრაინას ამ ფონზე ჩვენ გქხარიეს ბიზნესი ეს აბსოლუტური სისხლი ფენის სუნი აქვს და ახლობთ ისაა რომ მეორემ სოფლიო მის დროს ყოფილიყავით ჩვენ გიტრერს გვერდზე მადლობაღოთ მაშინ არ უყავით მაშინ სამწკავშირის კი წინა ამდეგობა ვიდრე დაიწებოდა თავდა სხვა მანამ სამწკავშირი ახმარებოდა გიტრს სხვაothiazoris და აი ევროპული გასხვება რა არის რობოც კი გიტრერ შემოტრიალდა და დაარტყა სამწკავშირის Черчилль британეთი მაშინვე დადგა საბჭო კავშირის გვერდზე. ფხორფლის მხარეს დადგა. კანადგურები თითქმის სულ ხაფავდა ბრიტანეთ იმ დენაც უკვე დასუსტებული იყო, მაგრამ მაინც გაاومკლავდა გიტლერ შემოტევას. მიუხედავთ ამისა, ის დაეხმარა იმ სახელმწიფოებს, რომელიც ეხმარებოდა გიტლერს ბრიტანის ძინავდეგ. შენ რაღメტი გაგუჭყა არ მეს რა რაგჭო სამეს აგან ქრისტიანები ვარ, აგან მუსლიმები ვარ, უნიკალური ცივილიზაციის, მატერებელი ხალხი ვარ ქართველები. ჩვენ შემოვიდა თავიზობზე ქრისტიანობა და ისლამი. ჩვენ დიდები ვართ, აი უნიკალური სოფლიოდონის ცივილიზაციები და ღირებულებებით. ამან ჩვენ გადაგვარჩინა ერთმანეთთან ამ შრომშმულობა პაიქრობამთ. ყოლაფეთ იყო, მაგრამ ჩვენ მოვედით ერთად. და ამ ფუცებსაც დაწავიდეს ჩვენი ციმბათური მონოპოლები, როცა არ შეგვიძლია დავდგეთ სინათლეს ხარეს, დავდგეთ სიკეთის ხარეს, ნუ გვარ შეგვიძლია გავაკეთოთ ასე. გადა გვიხარია, ბედნიერები ვართ უკრაინელები სისხლის ხარჯზე რო ჩვენთან ეკონომიკა იზრდება. ეს ლოცარაა საამაყო ამბავი. ამიტომ მე გ বলি რომ ყველაფერი უნდა იკაკდეს რათა საბოლოო ჩაიხსნას ჩაიხსნას ეკონომიკურ დაულსს რაღაც მინიმუმ დონეზე იქნება ამას ვერ აკრძალავ ჩვენ მეზობლები არა და საზღვრის პი და უამრავ რაღაცა მაგრამ მაქსიმალურად მთელი დარგები ეკონომიკური უნდა გა დეს რა თქმა უნდა სხვა ქვეყნების მხარდაჭერა აგერ თურქეთი ყავს ნატოს წევრი სახელმწიფო მეზობელი ქვეყანა რომელიც რომელიც თანამშრომლობს უკრაინასთან აზერბაიჯანთან რათა დაგვიღია პირი და პირი ისპირ დავჭით რუსეთ არ დავჭენილვა პირი ისპირ თურქეთმა გააძლიერა უკრაინა და ასე ვიტყვი, ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ პოლიტიკურად, დიპლომატიურად, ინსტიტუციონალურად NATO-ს კონტექსტში გამომდინარე. ამიტომ ტყუილია დღესაც ყვა ხალიბაშვილმა, ჩვენ მარტო ვართო, ნუ ასე არავარ ჩვენ მარტო. ჩვენ ყვავს მეგობრები, ჩვენ შეგვიძლია გავერთიანდეთ ერთად. სომხეთთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან ერთად ვიმოძრავოთ რაღაც საერთო და ბუნებრივია ევროკავშირში მივიდიოდეთ და მივიდიოდეთ NATO-ში. ჩვენ ჩვენ ყველაფერს ვაკეთეთო მარტო და ჩვენ მარტო და მე მე გასაცყვის ხალხი, ვინც ქართლოსებას მისცემს ხმას. იმართო არ ალბათ ვერ ვიტყვით რომ ვართ, იმიტომ რომ ათ ათეულობით წელია ჩვენი ევროპელი და ამერიკელი მეგობრები მილიონობით და მილიარდობით დახმარებას გვიწევენ იმისთვის რომ წინ წავიდეთ და შეუძლებელი არ ალბათ ხალხები მაიგძნო რომ იმართო ვართ ნამდვილად ვფიქრობ რომ არის ასე. ბატონო პატაი, ძა მნიშვნელოვანია ალბათ კიდევ ერთხელ ასევე აღვნიშნოთ ისიც რომ გაზული ძღების და ოკუპირების გამოლებაში არაერთხელ განშერდა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების საკითხი, ასევე რუსეთთან არკენიგზით ხელახლა დაკავშირების საკითხი და თითქოს რომ ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება და რაღაცა საზღუდო საზღუების გახსნაზეც იყოს აბარი, artsishes shores არის დღე დღეის გადმოსახედით ვიდრე აქამდე იყო აი ხოა ვფიქრობთ რომ ეს არის სპეკულაცია და ზოგადად არ შეფასება მისცემთ ამ ამ თემით ამ დღეებში ასე თქვა განცხადებების კეთებას თუ არის ეს ასე თქვა ერთერთი მიზეზი რომ საქართველოს მოსახალხეებისთვის ძალიან საესეტიური საკითხი ვიღაცა მისარგებლოს და აფიქრებინოს გარკვეულ საკითხებზე ისე როგორც არ დაფიქრდა ასე თქვა ჯასაღაძე თო ტო ევროპულად მო მოფიქრალი მოქალაქე. არის ძანსამართ ხინო დემაგოგია, არაფერს საერთო რეალობასთან. აზიმუტი ამოიღო თავის სიიდან აფხაზეთ და სამხრეთო სეთით და უთებს ყველა ბედნიერები. ძალიან რაიონი იყოvarphi თურქართველების მოტყუება ძალიან ძალიან თუნდაც აი აკვე გოდიშით რაღაც მედანთ აკვე ჩავამატა რომ შემდეგ არჩევი საშოლებამ ისცა სხვა კიდევ ჩავამატა რაღაცა გარკვეული გრაფა სხვა სადაც შეიძლება ხელით მიუთითო რეგიონების გულს მომდიდი ბავშა უძリエდ მოკალეკებს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის და ამადა რეგრეს ქვეყანა რეალურად პრობლემა ასე თქვა პრობლემა არის და რაიონი იყოvarphi ზოგიერთი ქართველის მოტყუება ყოველას არა იმედია რომ საქმე ისია რუსეთსა 365 კომპანია IPO-ს მე 1000ობით კომპანიები იყოს. სადაც ჩაწერთ ყველამავდენ საჩაწერსია საფказსა და საფრთოსეც და როცა ქართველი მიიგნებიან ამ კომპანიას ამოიღებენ და 365 დღე წამოგიგდენთ ბედნიერი ვიქნებით. ყოველ დღე ამოიღებს რომელი კომპანია ამ. თუ რუსეთ რაღაც დამკეთებელია, მან უნდა ეწყოს ლაპარაკი, მან ხო დაიწყო დეზღას ლაპარაკი, ავია განხაზების გახსნაზე და გაწელა გაწელა დრო და როგორც იქნა გახსნა, ხო? ანუ ლაპარაკი დაიწყო ჯერ ვაწყवला და შემდეგ აღსდა მაინც. ასევე ის ლაპარაკობდა იმას, რა ქვია, უვიზურეშიmse. ნაპარუ ამბობდა არიქनेბა ვიზა არიქनेბა, ანუ არ გამორიცხავდა, მაგრამ ვიზრი არიქनेბოდა დიპლომატიურ თეთრობ. ანუ ლაპარაკობდა ერთ თემაზეც და მეორე თემაზეც. რუსეთს არც კი დაუუთqiya ლაპარაკი. რა შემთხვევაში შეიძლება და თქვია, უკან წაიღოს აფრაზეთსა და საქართველოს აღიარება დამოუკიდებლობის და არდაউთქია ლაპარაკი, რა შეთქო შეიძლება გაიყონოს მის მიერ ხელმოწერილი შეთანხმება, რომ ჯარებს გაიყოს საქართველოს ტერიტორიაზე, როგორც ეს მოგაკეთა 2008 წლის 12 აგვისტოს. ამაზე არ ლაპარაკობს. აზიმუტის დონეზე დაგვიყвана და ბედნიერები ვართ ამითი. აი ესა მთელი ჩვენი სამართლინო კონტექსტი. თუ მართლა რუსეთს ამიგაკეთებელია, შეიძლება შეიძლება უცებ არ გაიყაროს ჯარები, თოე ყველა ეს кай ვარიანტი ექნებოდა. მაგრამ ამაზე ლაპარაკი მაინც მოდაიწხოს. რომ ჩვენ وقاعدا ترى საქართველოს კეთილ განწყობა საკაცაცებს დემოგოგიადაც ამ შემდეგ ჩვენ ვიფიქრებთ მომოველში აფხაზეთზე საპოლოს ტერიტორიიდან ჯარებს დაყონას არ ლაპარაკობენ ამას აი აქ იქნებოდა ნიშანი რაღაც დათმობებში ან და ჩვენ ვიგვარჩნია რომ 2008 წელს სხვა რეჟიმი იყო და გვია ჩვენი ძულებული გავხდით გვequivariant და დამოუკიდებლობა აფხაზ სამკუთოთზე მაგრამ დღეს ჩვენ ხედავთ რა რომ საქართველოს ხელისუფლების არის კორექტული და ჩვენს მიმართ პატივის პატივისებას იმსახურებს ჩვენ ისახავს ჩვენ პატივისებას ჩვენ მზადა ვართ გადავხედოთ ჩვენს აღიარებას დამოუკიდებლობის და აფხაზ საქართველოსათვის ამას არ დაპარავენ აზიმუთის ზონებში დაგვიყვანეს აი საბთელი და აუხარი ამხალს არ ვიცი ეს ჩემი სფეროა კარგად ვიცი და არანეერი გამორიცხულია რამე კონფლიქტი მოგვარდეს რუსეთის ხარდაჭერით რუს ხოს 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 შეგვიშვნის იყო ყავდა ქევარნაძე ძლიერი პოლიტიკოსი რომელიც ამაზე მუშაობდა და არაფერ არ გამოვიდა არც აკაშული არ იყო ციდა ჩამის აქვია მოულოდნელად ცინა ჩამოვარდнили რაღაცა თავისი დეპუტატთა ავტორიტეტი მოიპოვა მე ერთაც ვებბძოდი და მეორს ვებბძოდი და მიმაჩნდა და რა ストორად მოქმედებდნენ კონფლიქტებში მართულებითაც მაინც და მათ რა თქმა უნდა მოხმედებდნენ თერაპიალურადを受けებიათ მოხმედებდნენ ჩემი ადრე თუდად მოხმედა მაგრამ მოხმედებდნენ ქართულწeba საერთოდ გაჩერებულიયા. როგორ შეიძლება არ არის მოძრავო და ჩახვიდა ქუთაეში ხაშათოთკოთ. ხო? მარტო ლაპარაკეთ ქუთაეში მეტი არ ვერ ჩახვალ. ან მაგაა ქვია ნებისმე სხვა ქალაქი ახალციხეში მაგალდაც ხო? ვერ ვერ ჩამოვალ მარტო ლაპარაკო დავშდე ურემზე მაინც უნდა დავშდე ბოლოს და ბოლოს და მე ადრე თუ გან ჩამოვიდი არა? არაფელს არაკეთებს ქართულოცნება, აფხაზური და სამხეთოსური მიმართულების. არაფერს და ამ პონზე როგორ როგორ ფიქრობთ დაბრუნებას არ ვიცი აბსურდი რა აბსურდულ რაღაცა ეს არის აშკარა პროპაგანდა ტყუილი ფეიკი რათა მიამიტ მიამიტ ნაცროს უმ შეეუფნას ილუზია თითქოს ამ მიმართულს რაღაცა დაბრუნდება მე არ მგონია ეს ხალხი ასეთი მიამიტი დაბრუნებული ვარო მათიცე არ ესე არ გამოვა და ჭირი ჭირი საჭირაშროვა მაგრამ ეს ის ხალხია ვინც ხმას აძლევს საქართველოსება საკუთარ მიმართულებით ბიზნესი არ მუშაობს ბიუჯეტში მუშაობს რაღაცებია შემოსავალი და ამიტომ კარგად იოლად იtcpებს თავს, აი კომფორტულად გ sốngც ასეთად. აი ეხლა კიდე რაღაცა იქნება. ამიტომ ვიღ რაღაც ზაქარიაშვილი რაღაცეებს დაპარაკოზე ვინ უსრეს მას. რა მახავთ აი მაალე მოხდება აფხაზეთში საპრონტ დაბრუნება. გეუბნებით არ მოხდება, მოხდება ნამდვილად, ოღონდ მაგ შედა ქ საქართველოს პოლიტიკა შეიძლება და დაიწყება პირდაპირ კონტაქტები აფხაზეთის უხარეებთან. ვათანა ბატა ითქვა ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ საერთაშორისო ურთიერთობების ძალიან საინტერესო როგერ ფიქრობთ როგორც ჩანს საქართველოს დღეს ევროპიდან და თუ არის მოსალოდნელი რომ ევროპა დააგშორდეს ან უფრო მეტად დაგვიახლოვდეს ამ თუ დავარქვით კრიზისული პერიოდის დროს ევროპაში ძალიან გან ისდიან, ეხლა ხას ვიყავ ბრუსელში, ჩემ მეგობრებთან ერთად და ძალიან სიროძურ შეხვედრები კონდა. ეხლა არ თქვა პირველ პირებთან მე არ შეხვდებოდი, მაგრამ საკმაოდ ის იმ საშოვლო ფენასა რომელიც მოდიმოდ მუშაობს საქართველოს და ეს ყველგან არის ესეთი ნატოშიცაა, ესეთი ამერიკაშიც, ევროკავშირშიც, სადაც ბრუსელში არის სპეციალისტები რომლებიც წლები ათწლეულები მუშაობენ კავკასიაზე, არამარტო საქართველოს, კავკასიას ესეთყვაზე და იმ ხალხთან შეხვედრები კონდა. და ჯერ სააღტაცებულები არიან, რაც მოხდა მარტში და როგორ დაიწვა ქართულ მოსაზოგადებებამ ყолგვარი ორგანიზების გარეშე თავის ევროპული მომავალი პერსპექტივა, მაგრამ მეორე მხრივ აღშეშფოთებულები არიან, რას გძავს ნაბიჯებს შეგნებულად საქართველოს ნება. აი საქართველოს სულ დადუმდა, არაფერ გააკეთოს, გაიქა შეშდეს. არა, უფრო მეტი შანსები გვაქვს მოხდენ კანდიდატ სტატოსი, ვიდრე ასაცაკეთებს. ის აკეთებს შეგნებულ მავლნებობას ჩადის, რომ არ მოხდენ ეს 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 სამკვარი კანდიდატ სტატოსი, იმიტომ ჩავიდა ხარებაშული უნგრეთში, რომ ეჩვენებინა ევროპასო თქვენ საწოდავებო ფორმოכות კანდიდატოების სტატუსი მეორე ორბანს მიიღებს და მეორე უნგრეთს მიიღებს. ანუ იმიტომ შემოაგდეს ეს რუსული კანონი ამ აგენტების თაობაზე, იმიტომ რომ ბლოკავერ კოლცელტრების ცენტრების კომისების შექმნას. ყველა იმიტომ იმიტომ არატარებენ რეფორმების შესაძლებლოში, იმიტომ ცენტრალურ საარჩეო კომისიაში იმიტომ დანიშნეს თავის ადამიანები. ყველაფერი იმიტომ კეთდება, რომ ჩვენ არ მოგვცენ კანდიდატობის სტატუსი. და თუ მაინც ევროპა გვაჩუქებს ამას და მადლობელი ვიქნებით, ჩემი პოზიცია და ბევრ ჩვენ ჩემი მეგობრის პოზიცია შემდეგია, რომ საქართველოს საზოგადოება ჭირდება თქვენი ხარდაჭერა დღეს. შეიძლება არ ვისახურებდეთ, მაგრამ молდაвец არ ვისახურებოდეთ. ახლა უკრაინას არ ვაპარავთ ომია და ყოველფერი ყოველფერი დაიம்சახურა უკრაინა, მაგრამ молდოვა ჩვენ არის სახელმწიფო და იქ თქვენ მიეცით მათ კანდიდატობის სტატუსი, არეკუთნოთ, არ შეგაგაკუთროთ. მოგვეცით, ჩვენ გაგ ჩვენ გაგვაძლიერებთ ამით. და უფრო მეთან მებრძოლები გავხდებით, რათა შემდეგი ნაბიჯები მოიპოვოთ. მაგრამ თუ არ მოგხსენთ, ის ხალხი მსკუჩაში გამოუდა 7 მარტს ახალგაზრდები არიან. და შეეშლებათო, მე რა დაკარგო თუ გიგი ვი უიზო რეჟიმი? და შეიძლება საერთოდ დასაონ საქართველოს. და შეგჩეს ხელში მართეს ультраფაშისტები, ультраმემარჯვენე ფაშისტები და ეს რუსეთის გვია რუსეთების მოკალაკეები. და ამიტომ ეს ხომ და ეს არგუმენტი მოსმენადია და გასაგებია. მერე თუ საქართველოს დაკარგა ევროპული ის ქვია პერსპექტივა ამ ერთულებეთ არა? ჩვენ ვიყურებთ სომხეთს, ჩვენ ვიყურებთ აზერბაიჯანს, არამედ მათი საზოგადოების ეროვნულ ნაწილებს, ხო? სამოკალაკო სექტორი და ასე. ჩვენ ვიყურებთ ჭდილოტ კავკასიაში მცხოვრებ ხალხი. ყველა არა, მაგრამ ეროვნულ ნაწილებს. თუ საქართველო კარგავს ამას ეს კი თელ კასიაში დაისადგურებს მორიგი რუსული ზამთარი რუსული ღამით ეს იქნება საშიშებელი ამიტომ არ შეიძლება აიამ პერსპექტივიც დაკარგვა ამიტომ ყველაზე მეტი რასაც იმედი მაქვს რომ შეიძლება ევროკავშირმა კიდევ ერთხელ გადაგვიوادოს და დაელოდოს არჩევნებს უკვე და თქواس ჩვენ გვაინტერესებს არჩევნებში რა ძალები როგორ მოვლენ თუ ისევ ქართულ მოწნებამ დაიტოვა ღვანდელი რეჟიმი ანუ კანონები თვითონ მიიღო ფიუჯეტი დაამტკიცა. თავრობა დაამტკიცებს ვერენე შეცენამდე გა. თვითონ ჩააგდო და გააშეშა ოპოზიციო ამ კომისიების არ შექმნდას. ამიტომ თუ სრიანად, ტრიანად მართავს სიტუაციას მოწყენ უკაცრავად დიდი ბოდიში. ძა გაاومარჯოს იმ ხალხს, მარტი მის გამოვიდა მაგ უმრავლესობა. არ არის ეს ხალხ საქართველოსში. უმრავლესობა ლვარსატატის ხარედის წაგზია წამოგორებული და თქვია რუსეთიდან სიკეთებს ელოდება და ჩვენ ასე ქვეყანას ვერ მივიღებთ. გამურცხული ჩვენ არ გმენდა მართლა მეორე ორბანი. ჩვენ მართლა არ გმენდა მეორე ორბანი. ეს მომენტი არის. იქ არის ჩვენმა 17 მარტმა გააძლიერა პროკარტული ძალები ევროპაში, ხოლო ორბანთან ჩასულან გააძლიერა არანტიკარტული ეს მართალი არაა. საქართველოს ყოველს ყოველს ყავს ევროპაში მაგრამ ეშინიათ რუსეთის ანტი ან ორბატან ჩასლონ გააძლიერა ანტი რუსული ძალები რომელსაც ამბობენ საქართველო არის ტროია ცხენი რომელიცაც რუსებს უნდა შემოიტანოს იმას რა ქვია ელკავშირი გ린다 ჩვენ ახლა ეს საქართველოს გაუმოძღვებს ერთვააძლიეროს ქართოლები მაგრამ ჩვენ არ გვიდა საკათოლომ უნგრეთთან ერთად ღისწესრიგები დაგვიდგინოს. ისიც ალბათ, რომც რაღაცა საკენჩიცხა ეყრება რაღაცა დაიყარონ იგი უკრაინას, მარტო უნგრეთია წინა ამდegi და ანგლოს ხოლდება თელ სისტემას იმისა საქვია ევროკავშირისაც არა. რადგვია ჩვენ ორ სახელმწიფოს ესეთი. ამიტომ თქვა მუდა იქში და ბრძოლები მიმდინარეობს. მე ჯეჯოვის სკეპტიკურად აღარ განწყობილი, რა ჩამოვედი, რა მე გონირომ ვერ ვადასტურებთო ჩვენ გვაქფლე, ჩვენ გვუგკუნის საჩუქრად მაინც კანდიდატობის სტატუსის მიიღება. ქართულო ოპოზიციას ვაწრით ვთulis რომ თუ ჩვენ მოვხდეთ კანდიდატ სტატუსი ქართულ ოცნების პერიოდში ამით გავაძლიერებთ ქართულ ოცნებას. მე ვეთახმები ამ არგუმენტს, მაგრამ მე მირჩევნია გავაძლიერო ქართული ოცნება და მივიღო კანდიდატოების სტატუსი და აქედან ვებრძოლო. ეს უფრო სიმაღლეა. უცნა შე თის ძირში ძიხარ და წერსებ ძო ზემოთ უცნაა და უცნაა თის ძა ზემოთ ახარდა წერქვემოთებძვი. ამიტომ მე ჩვენ სიმაღლე უნდა ავიღოთ კანდიდატოების სტატუსი, რომ ქართულ ოცნებას არ გამასწორდება. ჩემდეგი სამაგიეროდ გვხსნებამ შემდეგი ოთახი, სადაც შეიძლება ჩვენ დაოპირისპირდეთ აი ამ ანტისახმციფოებრულ ზალას, როგორც არის კარტნოსნებო. და ბოლოს კი თქალ ბატონო პატა, აი ყავართ ის საუბრობთ, რომდესაც რაღაცა კრიზისულ პერიოდშია ქვეყანა, თუნდაც ჩვალო პერიოდში რა უნდა იყოს, სადაც საზოგადოების პასუხი პოლიტიკო სერვის პასუხი, ორგანიზაციების პასუხი მოლენევზე რაც ხეყანაში მიმდინარეობს. აი თქვენ მაგნიშეთ მარტის აქციები და მარტის აქციება ნამდვილად აჩვენა რომ საზოგადოება შესაძაც არის ერთიანი, არშეოს რეალური იმის ველკეტი რომ გადაწყვეტილებები შეიცვალოს თუნდაც მაგალ მაგალ საფეხურებზე და ისეთ საზოგადოება exists მიღებული რომელიც ქვეყნის მ მომავალს მომავალისთვის მშველავარია დღეს რა უნდა გაკეთდეს? სად უნდა იდგეს ახალეკო საზოგადოება? რამდენად ეფექტურად მუშაობს არა სამთავრო სექტორი და რაას უნდა აკეთებდეს ის და ასევე რამდენად ასე თქვა სწორი აქცენტებს სწავენ ოპოზიციური პოლიტიკური ორგანიზაციები და რა უნდა იყოს უბრალოდ ეს დღის წესრიგი მათთვის რომ ქვეყნის ევროინტეგრაცია ა ისევ ასე თქვათ უფრო გაძლიერდეს და მივიღოთ ის შედეგი, რა შედეგის მიღებაც გვინდა კანდიდატის სტატუსი როგორც აღსანიშნავია. ხოქია, სამოქალო საზოგადობა, ჩემი აზრით, უფრო არის მოწოდების მაგლზე. იცით, ზამბერშრომობენ ამ დულად, დელეგაცია, დელეგატ ჯგუფები, ჯგუფება ჩადის თუ ბრუსელში გითხარით, არ მარტო ბრუსელში, დედაქალაქებში, რათა დაარწმუნონ ადგილობრივი პოლიტიკოსები რომ საქართველოს მაინც უნდა მიიღოს კანდიდატურის სტატუსი და მათ შორის მეც ვიყავ ვიყავი და ვარ ამ ჩართული ამ პროტესტებში. მაგრამ შემიadze დღეს ბურთი მაინც არის ოპოზიციის ხარეს. તો კათლოსებისგან არაფერი მოსულოდნელი არა ისენი აღშეიცლებენ. კათლოსობა უცდება ჯუუტად მიდის რუსეთისკენ. 2000-ი არა სხვა. ანუ ოპოზიცია უნდა რაღაც ფორმით ჩამოყალიბდეს. იმიტომ ისე მათ აქვს პრეტენზია ხელს უშლებაში მოვიდა სახელმწიფო მარტონი. ქართულად სამოქალოქსტოს ამის პრეტენზია არ გააჩნია. სამობო სექტორი არის სამოქალხიერებულებებზე მოუშავე ხალხთა ერთობა, რომელიც საზოგადებებას თავაზობს იკეთებს ხელს უწყობს მოსლის гараჟე და არ აქვს პრეტენზია რომ ხმა მომეცი დასაშემდეგ. ამიტომ ჩვენ არც რეიტინგებსაც კი არ ვიტუ ჩვენსას, უც დაგვცინებ ხოლმე მათი რეიტინგი დაბალია და მა ეს პოლიტიკოსებმა დაითავলো რეიტინგი სამოქალხიერებოს არჭდება. მოგვედ ოპოზიციო ჩამოყალიბდეს, მარტო გინება, რომ ეს არის რუსული ოცნება და შორს არ წაგყვანს. დრო შენ რა ხარ, შენ ქართული რა ხარ ამ დროს? არა, შენ რითახარ მასზე უკეთესი. როცა მithumețe tsarsvuli ga kartsula esse idealuri, ho? მე არ ვახსენებ არავის tsarsvuls, მაგრამ kartsulosneba akhseneb gimnasolozro tsarsvulza. sazguodoba samise shinia, ameton rasavazob kveqana zaleka sigaribem. kartslo otsneba mushovs sigaribeze. sigaribes qirdeba. atoba meti kharibi adamiani eqoleba kartslobals, mitupro iole mati qidva. no? ameton she rasavazob khasro, shero moqo kheltsublobashi sigaribes raformit moagvareb, ramden ts'elshi moagvareb. არალაპარაკია რა ара ლაპარაკე უბშევრობას რომელიც ამის ნაწილია ара ლაპარაკი გეოპოლიტიკურ გამოწვევებს რა ხდება კავკასიაში რა ხდება თურქეთა კონტექსში რა საჭიროა თურქეთთან მეტი ურთიერთობები მეგობრობა ნატოში გაწევენება როგორ არის რა ძალები ამაში რა რესურსები გააჭნია კავკასიას ერთობლებ კავკასიას უკრაინაზე რატომ რატომ არავართ ომის პარტია რატო არ ლაპარაკობენ ამაზე რატო რატო მჩუმან დუმან მისო გაბრანაშა, ოპოზიციური პარტია ხარო, არა ხარო ოპოზიციური პარტია, ვიცი მე კარგად, ვიცი მე, მე მის ეს მაგა. შენ რატო არ რატო არეკამათები? კათლოცებას, აბა მაჩვენე სადაა ოპოზიციური პარტია? მაჩვენე სად გამოულიnde ესა, რომელი განცხადებით? ანუ რატო არ მიდი სკამათი მათთან ამაზე? არ მიდის არანაირი. 아무তো საზოგადოებაში არსებობს განცდა რომ მართლაც ეს ხალხი არა, მე მითხა ჩვენს მაყურებელს საზოგადოებაში და მსმენელს უთხარო საქმის გაკეთება და გაფუჭება შეუולם ხოთ ხელის უყოფებას. მით უმეტეს მაშინ როცა აბსოლუტუ ძალო უყოფებას ფლობს. როცა ოპოზიცია არ შეულა თავისი კომისციაცის შექმნა. წარმოგიდგენთ იმდან საცოდავია ოპოზიციად გასპარლამენტში რომ საკუთარი კომისის შექმნა არ შეუძლია. კანონი და კონსტიტუცია დაგგედილი. ეს რა ოპოზიცია ამას არ გააკეთო გაფუჭე. რომ ჩიმდოდოს, რომ ჩიმდოდოს ოპოზიციას გააფუჭო საკვე და არ მივიღოთ კანდიოტების სტატუსი, ამას ვერ გააკეთებთ. გუნიimageBase არის ასემოს ესეთი ზალადღიეს. კანდიოტების სტატუსი მიიღება იქნება ქართულოცების დასახურება, კანდიოტების სტატუსი დაკარგვა იქნება ქართულოცების ბრალი. ორიასს ეარასებაოს. ამიტომ ამ ფონზე საჭირო ოპოზიცია მეცად იქოს უფრო მობილიზებული. საჭიროა გამოიყოს ბოლოს და ბოლოს ესე ნაციონალური მოძრაობა თუ იყოს და შეკრან ორი პარტია და დაანებონთ ეს კინკლაობას თავიეთ მე ვერ ვიტყვი ნაციონალური მოძრაობა და არავის ამorchl მაგრამ ქვეყანა šķirdeba დღეს სიმშვიდე მაგ ფრონტზე. საჭიროა გადავიდნენ რაღაც უკვე გაერთიანდნენ რაღაც ფორმალ. გაიყონ ერთი მხრივ დატოონ ძალკე მე 5 ნომერი და დაიცოს ლაპარაკი იმ იმ ნაციონალურ მოძრაობის პრონზე ვიდ გასულია ოდესღაც ნაციონალური მოძრაობიდან და შეიძლება შეეკრა რაღაცა ცენტრი. საჭიროა მესამე რაღაცა ცენტრი შეიკვეთ გახარგიას, გარშემო ამ გაზლიერდეს თუ გახარია რაღაც დისტანცირებულ იქნება თანაბრად როგორც ქართული ოცნებიდან, ისე ნაციონალური მოძრაობიდან და რაღაც ხوار ამ შესთავაზოთ. მე ასეთ ზალას დისემენტ მივცედი ხმას, იმიტომ ჩვენ მიუღებელია როგორც ერთი ზალა, ნაციონალური მოძრაობა, ისე მეორე ზალა კარტულოცნება ველოდები მე დაწუნებული საწავოდების ნიშოვენი პრინციპი თუ არ აბსოლუტურად უბრალოსობა და არ არის არ არის მაგრამ ელოდება მესამე ძალას და მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ხალხი არ მომწოდდეს ვინ იქნება იქ მაგრამ ვინაიდან ორი თანაბრად იქნება დისტანცირებული როგორც ერთი ძალის მიორ და მე შეიძლება მზა ხართ მიუცე ამ ხალხს თუმცა მე არ მომწოდდეს პერსონები იქ ანუ საჭიროა ასეთი მოძრაობები და აღარ აღარ ხდება არაფერი. თუ ასე მივედით 24 წლის 24 წლის ოქტომბერამდე უკრაინამ ერთ მაკრას ამანდოს გამარჯვებული იყოს. ჩვენ მაინც შეკრჩებით რუსეთს რუსეთის ის ქვეშუქნებით თქვი, გავლენებს ქვეშიქნებით და მსურაქ ვიკნებით სამწუხაროდ საუბედუროდ ისევ აი ამ საქართველოს ნების ამ არა და სათქო უნდა წლებს დავკარგოთ მე ახალ გას და ვიყავი როცა უცებ თქვენ თქვენ ხალხ თქვენს ახალ გას და ვიყავი როცა ვოსრობდი ევროპაში და ჩართული ვიყავ პროცესებში ჩემთავი ჯანდავა ჩემთავი უკვე მოtorch მაგა თქვენმა თავლა რატო უნდა კარგოს რაც გვეკუთვნის და რაც გუაგ და გვეძლევა გვეცნევა ევროკავშირის სახით. ეს მე თქვენ მე თქვენთაობაა მაប្រალებს მაგრამ მე დარდდება რომ თქვენთაობა ჩემსავით არ დაკარგოს ძლები, თორე. გავა ეს სჭირდება ეს ზორგას და ეს და ახალგაზრდა. ხავო ძლები 10-15 წელი და თქვენ მაინც გoverleftarrow დაგვიფაროს ეხლა თუ გაუშვით შანსები და ყველაზე შორს 10-15 წელიწადში ჩვენ მაინც გავხდებით ევროკავშირის წევრი, მაგრამ ეხლა გვაქვს შანსი და რატო უშვებთ ამას ხელიდან? კი ბატონო. მადლობა ძალიან დიდი მადლობა თურქეთს მოხურების აღსმენას შეახსენებდა საუბრობით რუსეთის სამე რა საზღვის გახსნაზე რეჟიმზე და პირები პირებების დაცვაზე და ასევე მის როლზე საქართველოს ეროითაიქტაციის გზაზე მადლობა კიდევ ერთხელ პოლკელი პრაგაზა ხრეიშული გორტობო და თამთევძეს ასალუთ მადლობა